გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები სტუდენტების უმაღლესი სწავლა წელსაც დაფინანსდება. შიდა ქართლში პროგრამის მიზნობრივი აუდიტორია გორის, ქარელის, ხაშურისა და კასპიის მუნიციპალიტეტებში. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები სტუდენტები არიან, რომლებიც კანონმდებლობით დადგენილი წესით ჩაირიცხებიან და სწავლას აკადემიური უმაღლესი განათლების, ბაკალავრიატის, მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებული საბაკალავრო სამაგისტრო, ვეტერინარიის ინტეგრირებული სამაგისტრო, დიპლომირებული მედიკოსის, სტომატოლოგისა და მაგისტრატურის აკრედიტებულ საგანმანათლებლო პროგრამებზე. დაფინანსებისთვის განცხადებების მიღება 14 იანვარს დასრულდება. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის ბრძანების შესაბამისად, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე სოფლებში მცხოვრები სტუდენტების სწავლის ხელშეწყობის მიზნით გაგრძელდა პროგრამა მათი დაფინანსების შესახებ. ეს პროგრამა ეხება საბაკალავრო, სამაგისტრო და მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებულ საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამის სტუდენტებს. რეგისტრაციაც გაგრძელდა და 14 იანვრის ჩათვლით სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ, რომ სპეციალურ პორტალზე გაიარონ რეგისტრაცია. ამის შესახებ გორის უნივერსიტეტის სტუდენტებს მიეწოდათ ინფორმაცია სხვადასხვა საშუალებით, ელექტრონულ ფოსტებზეც დაეგზავნათ ინფორმაცია, ასევე აიტვირთა უნივერსიტეტის ოფიციალურ ვებგვერდზე და სოციალური ქსელების მეშვეობით.